გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო, კარგო ხალხნო და სასმელის მოყვარულო ადამიანებო. ვიცი ეხლა ამნაირ ვიდეოს ბევრი ნახვა არა აქვს და ალბათ სპეციფიკურია, მაგრამ ჩვენი არხი იმით განსხვავდება სხვა არხებისგან და ალბათ ცოტა გამომწერებიც იმიტომ მაყვარს, რომ თუ ნახვებიც რომ იმიტომ რომ რაღაცნაირი სხვანაირი ხალხი უყურებთ ერთი ჭკუისები რა. მე პირადად იარაღი მიყვარს, ბუნებაში სიარული მიყვარს, კაი სასმელი მიყვარს და ასე ვთქვათ, პრეტენზია მაქვს, რომ რაღაცებში ვერ კვევი რა. მოკლედ თბილისში ვართ ეხლა, იქ სასტუმრო მეტეხია და ვისკის ფესტივალია რა. ხო და ვისკის ფესტივალი მინდა გაჩვენოთ. საქართველოში უკვე ტარდება მგონი მესამედ. ორჯერ თბილისში ჩატარდა, ერთხელ ბათუმში. ეხლა აქ ტარდება, ნუ ზუსტად ეხლა არ ვიცი რამდენჯერ, მაგრამ მესამეთა ვარ მე პირადად. მეგობრები მყავს ამ ვისკის საქმეში ვინც არიან. ანუ ვისაც ვისკი უყვართ, ეგეთი არხი არის, დისტილერია ქვია და რახან მე ვისკებით ვინტერესდებოდი, სულ უყურებდი ეხლა, იმიტომ ზოგი ისეთი ვისკია, რომ რავი, ძალიან ძვირია, ღვიძლი უნდა გაყიდო, რომ იყიდო და ვისკის თემაში ვინც არის, ისინი გამიგებენ ეხლა ზოგს თუ ინგლისურად აწერია ეტიკეტზე, ყველაფერი ვისკი გონია და ეგრე არ არის. ხო და მოკლედ შევიდეთ ეხლა და გაგათვალიერებინებთ. მინდა რომ თქვენც ისიამოვნოთ, მეც ვისიამოვნებ რომ შევალ, რაღაცებს ვიღაცებს გავესაუბროთ, ხო კიდე ქართული ვისკები გამოჩნდა, რაც ძალიან მაგარია და მოკლედ შევიდეთ ეხლა შიგნით, წამო ბატონო ვანო. ე ნახე რა მაგარი მანქანა და მე მაგის პატრონს ვიცნობ. მერე მივიდი და ჩავწერ. ბიუიკია. ა? რავი კაცო. აქ იქნება ეგეც რახან მანქანა აქ უყენია. დიტო ქვია. იმაზე უკრავს, დრამზე თუ ტამ-ტამზე თუ. გამარჯობათ. ვა. ვა, ჰა? მე ამ ბიჭას ვიცნობ. კელტი რო აცვიტო, კილტი. მოკლედ, მოდი შევიდეთ, ნახე, მაგარი გარემოა. როგორი გარემოა, ეგრევე დალევა რომ მოგინდება რა. ვა, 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 ვა. ვა. მანუ აქ მართლა მანქანა დგა თუ მეჩვენება? ჰა?